მოკლედ ყველაფერზე უკვე დეტალურად რა გველოდება წინ და როგორ ამას ძალიან მალე გავიგებთ. თბილისის ისტორიული მუზეუმი გამოფენას მასპინძლობს, მანამდე გეტყვით კიდევ ერთ ამბავს. 1 და 2 ოქტომბერს სტუმრებს საშუალება ექნებათ ნახონ ექსპონატები, რომლებიც ჯერ არსად გამოფენილა, მათ შორის არის თბილისის 1500 წლის იუბილეზე მეზობელი ქვეყნების ნაჩუქარი ექსპონატები, ასევე პირველი საპატიო თბილისელის ჯილდო, გამოფენაზე მისული დამთვალიერებელი ნახავს ლადო გუდიაშვილის, ელენე ახვლედიანის, რიჰარდ ზომერისა და სხვა ცნობილი მხატვრების ნამუშევრებს. ორივე გამოფენა 12 საათზე გაიხსნება, ხოლო საღამოს სტუმრები თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტების პერფორმანსს იხილავენ. 1 და 2 ოქტომბერს ეთნოგრაფიულ მუზეუმში მრავალფეროვანი ღონისძიებები გაიმართება. საქართველოს სხვადასხვა რეგიონი თავისი კუთხის პერფორმანსებს, ფოლკლორს, სამზარეულოს, ღვინის კუთხეებს, გამოფენა გაყიდვებს, თანამედროვე ქართული რეწვის მასტერკლასს წარმოადგენს. ასევე ქარვასლაში საზოგადოებას საშუალება ექნება ეწვიოს გამოფენას, რომელიც ეძღვნება ჩვენს დედაქალაქს. ასევე გაიმართება პერფორმანსი თბილისურ თემაზე და კონცერტი. გელოდებით ყველას.